ძალიან აინტერესებს. მოკლედ აგვისტოს თვეში გაჩენილი ხანძრები, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ჩამქრალი, ძალიან ბევრი კერაა და ძალიან ბევრი ტყე არის გადამწვარი. სხვადასხვა ახლაც ჩვენი მეხანძრე მაშველები რამდენიმე ადგილას ებრძვიან ხანძარს. ბოლო ამბავი, რომელიც გავრცელდა, არის ზემო აჭარაში, ხულოში, სოფელი მეკეიძეები, სადაც ხანძრის 4 კერა, 3-ის დამუშავება უკვე დაწყებულია. ამ წუთებს შეუდებიან ვერტმფრენსაც, შესაძლოა უკვე კი მივიდა ვერტმფრენი იმ ადგილას. მიუვალ ადგილებში ჩნდება ზოგადად ხანძარი, ჩნდება თუ აჩენენ, კიდე ცალკე ამბავია და ცალკე გასარკვევია და იმედი გვაქვს, რომ გამოძიება ამ ყველაფერს გაარკვევს. და ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ მსგავსი მასშტაბის ხანძრის დროს ძალიან ცუდი რაღაც ხდება ტყეში. ჯერ ერთი რომ ხე-ტყე ნადგურდება, ფლორა და ფაუნას ადგება ისეთი ზარალი, რომელსაც წლები, ათობით წელი ჭირდება შემდეგ რომ აღდგეს. სოფო მთივლიშვილი იმყოფებოდა ბორჯომის ხეობაში და ახლა დეტალურად მოგვიყვება თუ რა სურათი დახვდა ჩვენს კოლეგას ბორჯომის ხეობაში. 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დროს გაჩენილი ხანძრით გამოწვეული ზარალის შემსწავლებმა სახელმწიფო კომისიამ იმავე წელს ველზე უშუალო მუშაობის შედეგად დაადგინა, რომ ხანძარმა სხვადასხვა ინტენსივობით მოიცვა მაღალი ეკოლოგიური ღირებულების წიწოვანი და ფოთლოვანი ტყის დაფარული დაახლოებით 950 ჰექტარი. აქედან 250 ჰექტარზე მეტი ტყე მთლიანად გადაიწვა, ხოლო 700 ჰექტარზე დაიწვა ტყის საფარის 70%. ეს არის ოფიციალური მონაცემები, რომელიც 2010 წელს კავკასიის გარემოს დაცვითი და არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელმა გამოაქვეყნა. ეს იყო ერთ-ერთი პირველი ორგანიზაცია, რომელმაც გადამწვარი ტერიტორია შეისწავლა და დამწვარი ტყეების ბოტანიკური, მიკოლოგიური და ზოოლოგიური დასკვნა დადო. ახლა შევეცდებით მაყურებელს ამ კვლევის დახმარებით ავუხსნათ და ვაჩვენოთ თუ რა მოსდის ტყეს ხანძრის შემდეგ. თქვენ ახლა კადრში ხედავთ 2008 წლის ნახანძრალ ტერიტორიას. ხანძარმა განსაკუთრებული დარტყმა მიაყენა მარადმწვანე წიწოვან ტყეს. ამის გამო წიწოვანი ტყის მასივები, რომლებიც სოჭის, ნაძვის და კავკასიური ფიჭვის მიერ იყო შექმნილი, მთლიანად განადგურდა. რაც შეეხება დამწვარი ტყეების უბნებს, არასამთავრობო ორგანიზაციამ 2010 წელს 3 უბანი დაასახელა, სადაც ტყის ეკოსისტემები ხანძრის შედეგად პირწმიდად იყო განადგურებული. სოფელი დაბის მიდამოები, ეს იგივე ტერიტორია, სადაც წელს გაჩნდა ხანძარი, მდინარე დიდი ნაღვარევის სათავე და წაღვერის მიდამოები. ეს უკანასკნელიც იგივე ტერიტორიაა, სადაც ასევე რამდენიმე დღის განმავლობაში ტყე ხელმეორედ იწოდა. რა გავლენა მოახდინა ხანძარმა ცხოველთა პოპულაციაზე? კვლევაში აღნიშნულია, რომ ბორჯომის ხეობაში ფაუნაზე მიყენებული ზარალი საკმაოდ მნიშვნელოვანია. დაიწვა 7 შველი და 1 კავკასიური მურა დათვი. გაირკვა, რომ მსხვილი ძუძუმწოვრების და ფრინველების მნიშვნელოვანმა ნაწილმა კატასტროფის ადგილი დროულად დატოვა, თუმცა მათი ჰაბიტატები მთლიანად განადგურდა. ხანძრის შედეგად 2008 წელს განადგურდა ნემატოდების 79%, ანუ ის მრგვალი ჭიები, რომლებიც ნიადაგში სახლობენ და მის ნაყოფიერებაში დიდი წვლილი შეაქვთ. ორგანიზაცია კვლევაში ნახანძრალის 2010 წლის მდგომარეობას აღწერს და აღნიშნავს, რომ ხანძრიდან 2 წლის შემდეგ დამწვარ ტყეებში შეინიშნებოდა ტყის აღდგენის საწყისი ეტაპი და ბალახოვანი მცენარეების ამონაყარი იყო ამ ტერიტორიაზე, რაც გულისხმობდა ბუგრების არსებობას. უნდა აღინიშნოს, რომ ხანძრის შემდეგ გამხმარი ნაძვის, ფიჭვის და სოჭის ხეების მხოლოდ 20% დაზიანდა და ეს იყო მერქნის მავნებლებით. 2010 წელს ფრინველებიდან გამოჩნდნენ უკვე გულწითელა და სკვინჩა. ერთეული ეგზემპლარებით იყო წარმოდგენილი შავი შაშვი და ჩხიკვი, ასევე კოდალა. და ბოლოს უნდა აღინიშნოს, რომ ნახანძრალზე, კერძოდ ტბების მიდამოებში დამწვარ ფიჭვნარ-ნაძვნარში ნაპოვნი იქნა ახალგაზრდა გარეული კურდღელიც. ეს იყო მაშინ 2008 წლის ხანძრის შედეგები, რომელიც, როგორც უკვე გითხარით, არასამთავრობო ორგანიზაცია სერმა 2010 წელს გამოაქვეყნა და იქვე დასძინა, რომ საქართველოში არ არსებობს ხანძრისგან განადგურებული ტყის ხელოვნურად აღდგენის პრეცედენტი. ბუნებრივია, რომ ეს გარემოება ართულებს ტყის აღდგენის ამოცანას, განსაკუთრებით ისეთი რთული რელიეფის პირობებში, როგორიც არის ბორჯომ-ხარაგაულის ტყეების უბნები. ამასთან ერთად კვლევაში აღნიშნულია, რომ არ განხორციელებულა ნახანძრალი ტერიტორიიდან გამხმარი ხეების ნიადაგისათვის უსაფრთხო გამოტანა და უტილიზაცია, რაც აუცილებლად საჭიროებს ნიადაგ-დამცავი ეროზიის საწინააღმდეგო ღონისძიებების ჩატარებაზე განსაკუთრებული კონტროლის დაწესებას. ჩვენ ეს კვლევა იმიტომ გიჩვენეთ, რომ წარმოდგენა შექმნოდა თუ
თუ რა პროცესები მიმდინარეობს ნახანძრალ ტერიტორიაზე და რა დროს ჭირდება ტყის აღდგენას. ასევე გვინდოდა მაყურებელს პარალელი გაევლო ახლად გადამწვარ საკმაოდ ვრცელ ტერიტორიაზე. ყველაზე სამწუხარო ისაა, რომ ბორჯომის ხეობაში ზუსტად იგივე ადგილას მეორედ გაჩნდა ხანძარი და ფაქტობრივად 9 წლის განმავლობაში ტყის აღდგენის პროცესი კიდევ ერთხელ შეწყდა. ახლა ბორჯომის ხეობაში ვითარება იმაზე რთულია, ვიდრე 2008 წელს იყო. ტყის ხელოვნურად განაშენიანება, რომელიც დაწყებული იყო, კვლავ ხანძარმა შთანთქა. იქ არსებულმა ნიადაგმა კი ფაქტობრივად მეორედ უნდა დაიწყოს თვით აღდგენის პროცესი. ეს იყო 2008 წელს, როცა რუსეთ-საქართველოს საომარი მოქმედებების დროს მტერმა ცეცხლის ხაზი ბორჯომის ხეობაშიც გახსნა. ეს იყო ქვეყნისთვის პირველი მასშტაბური ხანძარი, რამაც 950 ჰექტარი მიწის ფართობი და 250 ჰექტარი ტყის მასივი სრულად გაანადგურა. მას შემდეგ 9 წელი გავიდა და ოკუპანტის ეკოციდის კვალი ბორჯომის ტყეს ასე ეტყობა. ამ ფერდობზე ტყე მხოლოდ ამგვარად მოახერხა აღდგენა. კონტრასტი ერთი შეხედვითაც ჩანს. ეს უკვე 2017 წელია. ცეცხლისეw ბორჯომის ხეობას უკიდია, ისევ იმ ტერიტორიას, სადაც ტყე თითქმის 10 წელი ცდილობდა ეკოსისტემის აღდგენას. სპეციალისტებმა წელს გამოიყენეს ტერმინი მაღლარი ხანძარი, რაც იმას ნიშნავს, რომ ცეცხლი ხიდან ხეზე გადადის და შესაძლოა მიწას არც კი მიწვდეს. თუმცა 9 წლის წინაც და ახლაც შესაძლოა მაღლარი ხანძარი ტერიტორიის მთლიან ფერდობზე არ გავრცელებულიყო, მაგრამ ეს ალბათ მოგვიანებით ადგილის შესწავლით დადგინდება. ვიდრე ტერიტორიას შესაბამისი ორგანოები შეისწავლიან, ჩვენ ნიადაგ მცოდნესთან ერთად ბორჯომის ხეობის ნახანძრალი ტერიტორიის დათვალიერება გადავწყვიტეთ, რადგან ტყის აღდგენის პროცესში უმთავრეს როლს ნიადაგი ასრულებს. ნიადაგის ჭრილს ახლა რო უყურებ, ფაქტიურად ნამწვი ვრცელდება, დავასრულებ ერთი წამით უკეთესად გამოჩნდება სისველეში. აი ჭრილს ხედავთ ჩვენ უკვე ფაქტიურად კადრი როგორ აღიქვავს, დაახლოებით აი დამწვარი ფენა გახლავთ. ამ ჰორიზონტზე 5 სანტიმეტრის სიღრმეზე წვა აქტიური პროცესი მიდიოდა, ქვევით უკვე ფაქტიურად მეორე ფენა იწყება ნიადაგის. როგორც აღმოჩნდა, ნიადაგი სხვადასხვა ადგილას სხვადასხვა ხარისხით არის დაზიანებული. აი კიდევ ერთ ჭრილს მივადექით პატარა კედელს, ფაქტიურად ჩანს აკუტარი საფარი გახსნის პროცესი, სადაც მიმდინარეობს ნიადაგის ხომდა. ფაქტიურად აქ უფრო მაღალი არის აი ეს წვის ხარისხი ნიადაგში. რა მოსდის აი ამ ნიადაგს, როდესაც ჩნდება ხანძარი? ჩვეულებრივ ესე ვთქვათ, ტერმინი არსებობს დეგრადაცია. ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა აქტიური დეგრადაცია მიდის ნიადაგის და შესაბამისად ის ცოცხალი ორგანიზმები, რომლებიც ნიადაგ წარმოქმნის პროცესში აქტიურ მონაწილეობას ღებულობენ, ფაქტიურად ისინიც ამ მაღალ ტემპერატურის ფონზე იღუპებიან. ეს ფოტო ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის ბიბლიოთეკაში ინახება. კადრი 1905 წელს სერგეი პროკუდინ-გორსკიმ გადაიღო. ფოტო National Geographic-მა ერთ-ერთ სტატიაში გამოაქვეყნა, სადაც გამოცემის მკვლევარი წერს, რომ საუკუნის წინანდელ ფოტოში სოფელი დაბის მიმდებარე ტერიტორიაა დაფიქსირებული. დღეს კი ეს ადგილი ასე გამოიყურება. გამოცემის მკვლევარი ირაკლი ფიფია ამბობს, რომ ტყის აღდგენის პროცესში სპეციალისტების აზრი ორად იყოფა. ზოგიერთი თulis რომ დღეს უნდა მივცეთ, უბრალოდ იმ ტერიტორიას უნდა მივცეთ შესაძლებლობა თვითონ მოახერხოს საკუთარი თავის რეგენერაცია, მაგრამ საერთო ჯამში რომ ვთქვათ, სადღაც ხელოვნური ჩარევის შედეგად, სადღაც 50 წლის შემდეგ უკვე შეგვეძლება ვთქვათ, რომ ადამიანის ჩარევა აღარ არის საჭირო იმისთვის, რომ ტყემ საკუთარი თავი თვითონ შეინახოს. ფრინველები ერთგვარად ინდიკატორიც კი არის ტყის აღდგენის იმ თვალსაზრისით, რომ ისინი როდესაც იწყებენ უკვე დაბრუნებას, ნიშნავს, რომ მათთვის ეს მცენარეთა სახეობები, რომლებიც გაიზარდნენ, უკვე გამოკვებისთვის საკმარისია. აი ნაძვის ნისკარტმარწუხა. ანუ ფაქტიურად მისი დაბრუნება იქნება დასასრული ტყის აღდგენის. პირველი და უმთავრესი ნიადაგი ღარიბდება იმ მინერალებით, რომელიც ხეს აღდგენის შესაძლებლობას აძლევს. ნიადაგის სინჯის სასაღებად ჩვენ წაღვერის ტყეში გავემგზავრეთ, რათა დაგვედგინა რამდენად გააღარიბა ხანძარმა ტერიტორია მინერალებისგან და რამდენად შეძლებს მცენარე ნახანძრალ მიწაში გახარებას. ფონი დაახლოებით ყველგან ერთი იქნება, ზუსტი GPS კოორდინატები ნამდვილად არ დაგვჭირდება ახლა ამ ეტაპზე.
რეალურად ეს მოგცემს სურათს თუ რა შედეგი გვაქვს. ეხლა ჩვენ გვინდა ისეთი სადაც ხანძარი არ იყო შეხებული და ცოცხალი არის აქ მცენარეული საფარის და გავლენას ვერ მოახდენდა ვერც ერთ შემთხვევაში. არა, ამ შემთხვევაში ნიადაგი ისე ინარჩუნებს ტემპერატურას, რომ არ ექნება და გვერდზე როა უბრალოდ ფონს გვიჩვენებს თუ როგორი უნდა ყოფილიყო ესე ვთქვათ ხანძრამდე აღნიშნული ტერიტორია და რა სხვაობა არის ამ ორ პირობის შორის. იმედის დღემ გადაწყვიტა გიჩვენოთ თუ რა მოსდის ხანძრის დროს ნიადაგს. ჩვენ ამ ორ კოლბაში ავიღეთ მიწის სინჯი. ერთი არის ნახანძრალი ტერიტორიიდან აღებული და მეორე ჩვეულებრივი ტერიტორიიდან აღებული. შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ განსხვავება დიდია, თუმცა დაველოდოთ ბიოქიმიურ კვლევას. ეს უკვე ბორჯომის ხეობის სოფელ ცემის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ერთი შეხედვით ცხადად ჩანს კიდევ ერთი მთავარი საფრთხე, რაც ხანძრის შემდეგ პროცესებს უკავშირდება. ნახანძრალ ტერიტორიებზე იწყება ქარის და წყლის მიერი ეროზია, რაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში გარდაუვალი პროცესი შეიძლება გახდეს. დამწვარი ტყის ზონის ქვეშ მდებარეობს სოფელი დაბა, რომელიც ესე ვთქვათ არის დიდი რისკის ქვეშ, როგორც მეწყრული ზონა და შესაბამისად გარკვეული ღონისძიებები მისაღები იქნება სახელმწიფოების მხრიდან. ასევე შესაძლებელია დადგეს დიდ თოვლიანობის პერიოდში ზვავ საშიში ზონის რისკის ქვეშ. ტერიტორია უნდა დაკონსერვდეს, უნდა მოხდეს ესე რომ ვთქვათ ხელშეუხებლად უნდა დარჩეს. მწვანე საფარს უნდა დაველოდოთ, ყოველ შემთხვევაში ბალახიანი საფარს უნდა დაველოდოთ, რა ხან მაღალი დახრილობის ფერდობი არის, კორდიანი საფარი რო შეიქმნება, რისკი ნელ-ნელა ჩაქრება. ნახანძრალი ტყის ნახვა განსაკუთრებით მძიმეა მაშინ, როცა იცი, რომ მის სრულფასოვან აღდგენას დიდი დრო სჭირდება. ახლა მთავარია გირჩის მჭამელი ფრინველი, ნაძვის ნისკარტ-მარწუხა ბორჯომის ტყეში, რაც შეიძლება მალე დაბრუნდეს. ამ ფრინველის გამოჩენა ტყის სრულფასოვნებას ნიშნავს. ლოდინიკის შესაძლოა 1 საუკუნე მოგვიწიოს. ნიადაგი, რომელიც ნახანძრალი ტერიტორიიდან ავიღეთ, ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნიადაგის კვლევის ლაბორატორიაში ჩავაბარეთ და ბიოქიმიური კვლევის შედეგებს უნდა დაველოდოთ, რომელიც სავარაუდოდ ალბათ ხვალ გახდება ცნობილი და რა თქმა უნდა, იმედის დღის მაყურებელს შედეგებს აუცილებლად გავაცნობთ. ჩვენ ისღა დაგვრჩენია სოფო, რომ მოუთმენლად დაველოდოთ შედეგებს და ხვალ მაყურებელთან ერთად ჩვენთვისაც იქნება ცნობილი. უნდა აღვნიშნო ასევე ის ფაქტი, ჩვენ საიმედო ტური დაბაში ვიყავით გადასაღება და 2008 წლის მოვლენების შემდეგ, გარდა იმისა, რომ განადგურდა ტყე, მოსახლეობას იმ სოფელში ფერდობზე კოოპერატივები აქვს გაკეთებული მარწვის ბაღები, ნანიკო და დილით მოდიან მთელი წლის ნაწვალები უცბად ჩარეცხილი, ჩახერგილი ან ნაკვეთი სხვაგან გადატანილი ხდებათ ბუნებრივი პროცესების მიერ. სოფო, რა არის ასევე ძალიან საინტერესო, ხო არ არის ალბათობა იმისა, რომ მოსახლეობის მიერ დატოვებულმა ნაგავმა შეიძლება წარმოქმნას ხანძარი. პოლიეთინელმა ან სხვა რაიმე ნივთიერებებმა. ხანძრის კერების გაჩენის ერთ-ერთ ასე ვთქვათ მიზეზად სპეციალისტები რა თქმა უნდა ნაგავსაც ნარჩენებსაც გულისხმობენ, როდესაც ამბობენ, რომ როდესაც ტყეში ტოვებენ მაგალითად პოლიეთილენის ბოთლებს, მაგალითად შუშის ბოთლებს, იგივე ისინი ერთგვარ გამადიდებელ ფუნქციას ასრულებენ და შესაძლოა ეს მართლაც გახდეს ხანძრის გაჩენის მიზეზი. დიდი მადლობა სოფო, ალბათ ჩვენ ძალიან საინტერესო დეტალზე ვისაუბრეთ უკვე თუშეთში, როცა გავისეირნებთ